მოგესალმებით მეგობრებო. დღეს წავიყვან ლაივს მე, ცოტა შემოვიდნენ და დავიწყებ. ჩემი ხმა თუ ისმის კარგად და როგორ ჩანვა რომ მითხრათ? მეგობრებო, გესმით ჩემი? კარგად თუ ჩანვარ? ხმა ისმის, ანუ მადლობთ, კარგია. მოკლედ დავიწყოთ მაშინ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვარ სალიონაშვილი და თქვენთან ერთად განვიხილავ ორიფლეიმის 2021 წლის პირველ კატალოგს. თუმცა სანამ დავიწყებდი უშუალოდ მე მგონი ინტერნეტის ბრალი უფრო არის, იმიტომ რომ რაღაც დღეს ცოტა ურევს ინტერნეტი, მაგრამ მგონი რომ გასწორდება. მოკლედ, სანამ ორიფლეიმის კატალოგის განხილვას დავიწყებდი, გატყვით რომ ექნება გათამაშება და გავათამაშებ ძალიან კარგ ნაკრებს, ასე რომ ლაივის ბოლომდე ეცადეთ რომ დარჩეთ ჩემთან ერთად და ლაივის ბოლოს უკეთ გეტყვით თუ რას გავათამაშებ. მოკლედ. ახალი წელი მოდის და ვფიქრობ რომ ყველა თქვენგანს აინტერესებს საახალწლო ნაკრები, ასე რომ გაჩვენებთ თუ რა შეიძლება შეიძინოთ ორიფლეიმის კატალოგში საახალწლო ნაკრების სახით. ეს არის არომატული დუეტი ზამბახი და ჯასმინი, რომელიც ლაივში მოგდა. მე შემიძლია რომ გაჩვენოთ თქვენ აი ეს ნაკრები. აი შეხედეთ სუნამო, რომელსაც გავხსნი ახლა და გაჩვენებთ. ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს ხოთი შორის. ნაკრების შეძენა არის მომგებიანი, ვინაიდან ახლა შეგიძლიათ შეიძინოთ 22 ლარად. ძალიან მისაღები ფასია. აი ეს არის სუნამო. და ეს არის საპონი ზამბახის სუნით. ასევე შემიძლია კიდევ გაჩვენოთ აი Love Nature სერია თაფლის ცვით და ცვილით და ნუშით, რომელსაც აქვს ძალიან სასიამოვნო სურნელი. ხელებს ძალიან არბილებს ხოთა შორის. აი მე პირადად მაგალითად ზამთარში ვერ არ შემიძლია უბრალოდ ტუჩსაცხის და ხელის კრემის გარეშე, იმიტომ რომ ძალიან მიუხეშდება ხოლმე და ჩემთვის ატრიბუტია ესე ვთქვათ. ესეც ტუჩსაცხი, რომელიც თქვენს ტუჩებს ძალიან არბილებს. შემდეგ ამ ლაივს დავტოვებ, რომ უკეთ ნახოთ ყველაფერი და მოისმინოთ. ეს რა მერე შეგეძლებათ რა ნახოთ, დავამახსოვრებ. ასევე მაკიაჟის სტიკები, ტუჩსაცხი და კონტური. კი, რა თქმა უნდა, შევინახავ ლაივს, რომ უკეთ ნახოთ მერე და გაეცნოთ ორიფლეიმის პროდუქციას. ორიფლეიმის გვერდზე თვითონ ინსტაგრამზე. ეს არის კონტური. სხვათა შორის, ღიაფერის კონტური მისვია ახლა. და გლოსი ზემოდან. ასევე ორიფლეიმის და გაჩვენებთ ამ გლოსსაც. ძალიან კარგი ფერი აქვს და სხვათა შორის გემოც. ბავშვობაში ჭამდი ხოლმე სხვათა შორის გლოსს და კიდე კაი ეხლა აღარ ვჭამ, იმიტომ რომ რა გლოსი მე გამიძლებდა, ძალიან მიყვარს თან. აი ნახეთ, აქეთ ფუნჯი აქვს და აქეთ აქვს თვითონ ფერი, კონტური. და ამასთან ერთად თუ შეგიძლიათ წაისვათ აი ესეთი ტუჩსაცხი,
სხვადასხვა ფერებში არის წარმოდგენილი. მე მაგალითად წითელი მყარს ძალიან და ღია ყავისფერი, ვარდისფერი, ყველაფერი არის აბსოლუტურად აქ თქვენი გემონება, თქვენ გემონებაში აუცილებლად ჩაჯდება. და ახალწელს, ვისაც გინდათ რომ იბრტყვიალოთ და არა მარტო ახალწელს პრინციპში, შეგიძლიათ შევყვეთოთ ძალიან კარგ ფასში აქვს ორიფლეიმს ეს ტურსაცხი და კონტური. მე უკვე გაჩუქეთ სასაჩუქრე ნაკრებები, რაც შეგიძლიათ რომ ძალიან კარგ ფასად შეიძინოთ ორიფლეიმში. ახლა უკაცრავად გაჭედა. ახლა კი უკვე გაგაცნობთ აქციებს, თუ რა შეიძლება რომ შეიძინოთ აქციის სახით ორიფლეიმის კატალოგში და ვინც არ იცის, გეტყვით რომ შეგიძლიათ ონლაინ შევკვეთოთ და კურიერი მოგიტანთ ნებისმიერ ადგილას, ასევე ქალაქ გარეთაც შეგიძლიათ შევკვეთოთ თქვენთვის სასურველი პროდუქცია. ძალიან დაგაინტერესებათ ჩემი აზრით სიახლეა თან და აქცია უფრო სწორად. ისახაცების ნაკრები, გაჩვენებთ ახლა თქვენს, გავხსნი. მე ჯერ არ გამომიყენებია, იმიტომ რომ თქვენთვის უნდა მეჩვენებინა ჯერ და ერთი სული მოგს რომ გამომიყენა, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ესეთი ფერები. ორი ისახაცია, ერთი დიდი და მეორე არის პატარა. არა, სხვადასხვა გამჭრვალე პირბადი არ მოყვება, მაგრამ იცით, მე მქონდა პირბადი და გამჭრვალე, მაგრამ ვერ ვიხმარე, იმიტომ რომ ორთქლდება ხოლმე, თორე ვიზუალურად ძალიან მომწონს. თან ტუჩსაცხი ძალიან მიყვარს და რა ვიცი, მაიც ვისმახო, მაიც პირბადის ქვეშ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და მომწონს. ეს არის აი ამ ფერი, ესეთი ფერი. ისახოცი, იგივე ფერია იდეა შენ. მუქი ვარდისფერია, იესამნის ფერში გადადის და აი ეს დიდი პირსახოცი არის, პეპლები ახატია სულ და თეთრია, ძალიან ფუნფულა. და შეგიძლიათ შეიძინეთ 56 ლარად, თუ კატალოგში შეიძინეთ 25 ლარის პროდუქციას. ჩემ აზრით ძალიან კარგი შემოთავაზებაა. ხო, მოკლედ ეს პირსახოცი, ეხლა უნდა გაჩვენოთ კიდევ ერთი აქცია, რომელიც რას ვათამაშებ? აი ამ პროდუქციიდან ეხლა რასაც წარმოგიდგენთ, აქედან გავათამაშებ ერთ ნაკრებს და აუცილებლად დავდებ ოღონდ ლაივის ბოლოს გეტყვით ამის წესების შესახებ. ჩვენი ტუჩსაცხები არ. კი, და სხვათა ის ძალიან მიყვარს ორიფლეიმის ტუჩსაცხები. ხო და რას გეუბნებოდით ლაივზე? ლაივის ბოლოს გეტყვით დაწროლებით ამის შესახებ, ამ ნაკრებიდან გავათამაშებ და გირჩევთ რომ მიიღოთ მონაწილეობა, ძალიან სამართლიანი იქნება შემთხვევითობის პრინციპით. იცით როგორ გავათამაშებ? კომენტარებს რომ დაწერთ პოსტზე. დიდი მადლობა. როცა კომენტარებს დაწერთ პოსტზე, ესე თქვათ, ჩამოვსკროლავ და დავაწყაპებ კომენტარს და რომელიც ესე თქვათ, შემრჩება, იმას მოვაგებინებს და სტორიში დავდებ აუცილებლად და მოგნიშნავთ საჯაროდ, რომ ნახონ თუ ვინ არის გამარჯვებული რა დარწმუნდნენ ნამდვილად სამართლიანად ჩატარდა თუ არა გათამაშება. 30-ში დასრულდება დღის 12 საათზე და გამოავლენ გამარჯვებულს და კიდევ ერთი ხო პრიზი პირადად მე გადავცემ გამარჯვებულს. ხო, ეს პირსახაცები გაჩვენეთ, ჩემი აზრით ძალიან მოგეწონებათ. ეკატერინე, ეკა. მე არ ვიცი ეკა როგორ ხდება გაწევრიანება ესე. თუმცა დაგეხმარებით რა თქმა უნდა აუცილებლად. კი, აი მეწერეთ ამ ქალბატონს. ეხლა უნდა გაჩვენოთ მე აბაზანის ქაფი, რომელიც სამწუხაროდ აქ არ მოქვს, მაგრამ კატალოგშია და გაჩვენებთ. ძალიან მოგეწონებათ და სხვათა შორის თი წამით მოძებნო, რომ გაჩვენოთ. სამწუხაროდ აქ არ მოქვს ოღონდ ლაივში რომ გაჩვენოთ. აი ესეთი ქაფია, აი ვარდისფერი. აბაზანის ქაფი და მისი ღირებულება არის 15.50. რელაქსაციური საშუალება, დელიკატური ფორმულით, ჩუქნის კანს აყვავებული ალუბლის ცოცხალ არომატს და ფორმულა არ შეიცავს საპონს. ჩემი აზრით იდეალური აღწერაა. ვისაც აბაზანის ქაფი გჭირდებათ, აუცილებლად უნდა შევუკვეთოთ, დატესტოთ. თან ფასიც ადეკვატურია. ეხლა ხელის დამარბილებელი გელი, რომელიც ამ ბოლო დროს ჩემთვის ძალიან
ყველაზე ხშირად ამას ვიყენებ, იმიტომ რომ პანდემიიდან გამოწვეული მდგომარეობიდან გამომდინარე ანტისეპტიკური საშუალების გამოყენება ხშირად გვიწევს ხოლმე და ჩემი მეგობრები ხშირად წუწუნებენ ხოლმე, მათ შორის მეც წუწუნები ამ რამდენიმე დღის წინ, მაგრამ რაც ორიფლეიმა გამომიგზავნა ეს ანტისეპტიკური საშუალება, აი ეს უნდა განახოთ აუცილებლად. აი ეს. აი ჩემი აზრით ამას თუ დატესტავთ, აი აუცილებლად თქვენი ატრიბუტი გახდება ეს. 1000% რეკომენდაციას გაძლევთ ამით, იმიტომ რომ ხელებს, რაც ყველაზე მთავარია, ატენიანებს და სუნი არ აქვს. როცა ვისმენ ხოლმე, აი ზოგს ხო აქვს ამ ძაფრის სუნი, ან უბრალოდ არასასიამოვნო. ყველას არ მოსწონს ხო ის სიტყვაზე ის სუნი, ვარდის სუნი, რაღაც სუნები რო აქვს ხოლმე. და ეს ისეთი კარგია, სუნს არ ტოვებს და თან ატენიანებს ხელებს და ხელმეორედ არ ჭირდებათ, რომ აი ხელის კრემი წაისვათ, იმიტომ რომ ძალიან აუხეშებს ეს ანტისეპტიკური საშუალება, ხო? და აუცილებლად უნდა დატესტოთ, იმიტომ რომ რამდენიმე დღეა მე რაც ვიყენებ და ჩემ ჩანთაში უკავია ყველაზე მთავარი ადგილი. Ну, ამას და ტუჩსაცხს. ტუჩსაცხიც აუცილებლად ორიფლეიმის, იმიტომ რომ ნებისმიერ გემონებაში ჩდება ორიფლეიმის ტუჩები და მითუმეტეს ზევანის პროდუქცია მომწონს ძალიან, იმიტომ რომ კონტურებიც ძალიან ტონალურებიც ძალიან მაგარია ტუჩსაცხიც და აი ყველაფერი აბსოლუტურად ზევანის ფანი ვარ ჩვეულებრივი. ესე იგი, ეხლა უნდა გაგაცნოთ მე თქვენ ის ტუჩსაცხი, რომელიც მე მისვია ეხლა. გამარჯობა, სალომე. კარგი რომ უყურებთ ჩემს ლაივს. დიდი მადლობა. ძალიან სიამოვნებს, როცა დადებით კომპლიმენტებს, მეუბნებით. აი ეს ტუჩსაცხი მისვია, ზუსტად ეს გავხსენი ეხლა იესამისფერია და კიდევ ერთხელ წავისმე. აი და სხვადასხვა ფერებში არის. აი, კიდე მაქვს აქ. რამდენიმე ფერი კიდე განახებ. კი, წეღანას თქვიეს, რომ ფასდაკლება და იდეალურ ფასად შეუძლიათ, რომ შეიძინონ ჩვენი პროდუქცია, იმიტომ რომ თან ახალი წელიც მოდის და უნდა იბრძვიალოთ და იბწყინოთ ყველა. გოგონებო, აი ეს ფერს მერა. სხვადასხვა ყველანაირი ფერია, ხო რაღაც ისე ჩანს კვასკვას არა, მაგრამ ისე კარგად ჩდება სახე ტუჩებზე. მე ზოგადად ძალიან მიყვარს წითელი, კვასკვასა და ნაზიფერებით ესეთი. თან ფერიც აქვს, ძალიან ნაზია, კარგი სუნი აქვს, გემო სხვათა შორის. და ლამაზე ჩდება ტუჩზე, თან რომ პრიალებს ოდნავ ტუჩები, ისეთი ლამაზია. ხო, ეხლა. ფრჩხილის მოვლა. ალბათ ესეც აქციაშია, რა თქმა უნდა. უბრალოდ სიახლეებში, უკაცრავად. აუ კი, ნამდვილად საფო, მასზეა კი, ძალიან კარგი ხარისხია. იცით, ანუ მეც იმდენად, ნუ ხო ყველას უყვარს ხო თავისთავად, რა თქმა უნდა, და ცდილობს რომ ყველამ ხარისხიანი წაისვას და იხმაროს და თან შეღავათიან ფასში და იმდენად კარგი პროდუქცია აქვს ორიფლეიმს და თან შეღავათიანი ფასია მართლა, მეგობრებო, რომ ყველას აქვს საშუალება რომ იყოს ლამაზად, კარგად გამოიყურებოდეს და ნამდვილად არის ეს ორიფლეიმის დამსახურება. მოკლედ, ეხლა ფრჩხილების მოვლა სახლის პირობებში. ზევანისგან არის ესეც, ჩემი საყვარელი ზევანი. აი ნახეთ. ძალიან ლამაზი და ნაზი ფერები არის. აი, ამით ეს ჩემი სუნამო აქეთ გადმოვდეთ, იმიტომ რომ წეღან გაჩვენეთ უკვე. ой. კიდევ არის აი ეს ფრჩხილის მოვლის საშუალება სახლის პირობებში, თქვენ შეგიძლიათ რომ მოუვაროთ თქვენს ფრჩხილებს, მითუმეტეს ამ ბოლო დროს შილაკს ვიკეთებ ხოლმე მე ხშირად და ძალიან კარგი არის ეს პროდუქტი ჩვენი ფრჩხილებისთვის, რომ გამოაცოცხლოს უფრო ძლიერი, მაგარი გახადოს, არ დაგვწყდეს. და ეს არის ლაქის მოსაშორებელი გელი, აი ნახეთ. ეს კომპლექტი ერთად არის, რა თქმა უნდა. ანუ ძალიან მოყვფილი დარჩებით. ესეც ჩვენი სიახლეები, მეგობრებო.
ახლა კი გადავიდეთ კატალოგის აქციაზე. თუ რა შეგიძლიათ რომ შეიძინეთ აქციის პირობებში? საფარადა წერა ფასების შესაბამისია. აუ, კი, ეგ რა თქმა უნდა. წერანაც მაგას ვსაუბრობდი, რომ ფასების შესაბამისია ხარისთან. კი არა, უფრო მაღალი ედაჟე ხარისხი ვიდრე ფასთან. იმდენი ფასდაკლებები აქვს ხოლმე და იმდენი აქციები, რომ ჩვენი გვერდი აუცილებლად უნდა დაამატოთ, გამოიწეროთ ორიფლეიმის გვერდი და თვალი უნდა ადევნოთ სიახლეებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიურპრიზები, სიახლეები, აქციები და ფასდაკლებები არის. პროდუქტი შეძენ ცხოვს. კი, ნამდვილად სალომე, ეხლა გადავალ ცოტა ხანში აქციაზეც. კარგია რომ იცით. მოკლედ გადავიდეთ ეხლა აქციაზეც. მე მინდა რომ აქციაზეც გითხრათ, გაჩვენეთ აუცილებლად, რომ არ გამოგჩეს. რომელიც შემიძლია რომ გაჩვენოთ, წარმოგიდგინოთ. აი ეს. გახსნი რა თქმა უნდა და ისე შეგახედე. ორი ეს თუნი აქ. სხვა შეიძლება გუშინ დავისხი. ოღონდ გონი ეს, არა, ეს არ დამისხია გუშინ, გუშინ დავისხი. აი ეს წინაზე განახეთ ლაივის დაწყებისას. და ანუ მე ორივე სუნი მომწონს, ორივე ძალიან კარგი სუნი აქვს, მაგრამ ეს დავისხი და ძალიან გამყოლი სუნი აქვს. სხვათა შორის წეგან განახეთ, სასაჩუქრე ნაკრებში არის ეს სუნამო. აი, შეხედეთ, რო იცოდეთ მაინც. ძალიან გამყოლი და კარგი სუნი აქვს. ხო. და ეს შეგიძლიათ თქვენ შეიძინოთ, ეს სუნამო, რომელიც ეხლა ხანს გაჩვენეთ. აი ეს. მისი ფასია 29 ლარი და 50 თეთრი. აუ, კი, ჩემს საყვარელიც გახდა უკვე ერთ-ერთი ფავორიტია. თან ძალიან შეღავათიან ფასში აქვს და ძალიან კარგი სუნი აქვს და იმას წეგანო გაჩვენეთ მე, რომ გამყოლი სუნი აქვს. თქვა აუცილებლად შეიძინეთ სენს თან საახალწლო სასაჩუქრეშია და არ უნდა გაუშვათ ეს შანსი ხელიდან ჩემი აზრით. თან საპონიც მოყვება, როგორც გითხარით, ძალიან კარგი სურნელით. მოკლედ, გაგაცანით ორიფლეიმ სასაჩუქრე ნაკრებები, აქციების სიახლეები. ეხლა კი გემრიელი ლუკმა დავიტოვე ბოლოსთვის. გაცნობოთ ესეთი საინტერესო სიახლე. ნუ ზოგმათ თქვენგანმა იცის, როგორც ლაივიდან გავიგე, მითხარით თქვენ. ეს არის ქველმოქმედება. დამეთანხმებით ალბათ, რომ ყოველს მოგწონს სიამოვნებს, როდესაც ქველმოქმედებას ვაკეთებთ სიკეთეს და აი მე მაგალითად ის უფრო მიყვარს ხოლმე, როცა სხვას რაღაცას ჩუქნი, ვიდრე მე მჩუქნია. ნუ საჩუქარი ყოველს უყვარს, მაგრამ მე ის უფრო მიყვარს, რომ მე ჩუქნი ხოლმე. და გაგაცნობთ ახლა ქველმოქმედების შესახებ. გიამბობთ მოკლედ. გეტყვით იმ პროდუქციის შესახებ, რის სიყიდვის შემთხვევაში თქვენ ავტომატურად ხდებით ქველმოქმედი მეგობრებო, ის იმ თანხიდან გადაიცემა საქველმოქმედო ფონდში და გაჩვენებთ ახლა. ეს არის გვერდი 18. სამწუხაროდ ეს პროდუქცია მე ეხლა არ მაქვს რომ ლაივში თქვენ გაჩვენოთ, მაგრამ კატალოგში განახებთ, რომ იცოდეთ დაახლოებით, ხო? ეს არის საპონი, აი ესეთი საპონები, რომელიც ძალიან კარგ ფასშია. შეხედეთ მეგობრებო, ხედავთ, ხო? აი ესე. კი, ხედავთ. და ანუ даже ფასებსაც გეტყვით მე თქვენ ეხლა. 3 ლარი, 5 ლარი და 4 ლარი და სხვადასხვა ფორმის, სხვადასხვა სურნელით. ანუ ნებისმიერი საპონი შეგიძლიათ შეიძინოთ თან ძალიან იაფად. მართლა ძალიან მაგარი ფასები აქვთ. ასევე არის ქველმოქმედებაში ეს პროდუქტებიც. გაჩვენებთ ახლავე. საბავშო. აი ესენი. ნახეთ. ანალოგიურად მისი ფასებიც შეღავათიანია. ეს არის კომპლექსი მულტივიტამინები და მინერალები.
რეკომენდირებული დოზა არის ბავშვებისთვის 3-დან 9 წლამდე ერთი აბიტღეში, ასევე არის საბავშვო ომეგა 3, არ განეკუთვნება მედიკამენტების ჯგუფს, რეკომენდირებულია ბავშვებისთვის 3 წლის ზემოთ. და მისი ფასი არის 38 ლარი და 48 ლარი, როგორც გითხარით, ქველმოქმედებაში ავტომატურად ერთვებით, როცა ამ პროდუქტებს შეიძენთ. ასევე კიდევ არის ერთი პროდუქტი, რომელიც აუცილებლად უნდა განახოთ. მითი წამით. არ გამომიჩეს არც ეს. აი ეს. კანის ზეთი. თქვენი პატარებისთვის, რომელიც ყველა ბავშვს ჭირდება. გლუვი, ფუმფულა, კარგი სუნები რო ქონდეთ, როგორ მიყვარს ისა ბავშვის სუნი. ესე იგი, ეს ღირს 25 ლარი. ამ შემთხვევაში თქვენ რა თქმა უნდა ქველმოქმედი ხდებით ავტომატურად. კი, ანუ გამარჯობათ, ესე იგი, ორიფლემი მთელი საქართველოს მასშტაბით არის, ანუ კურიერში შეგიძლიათ, რომ უბრალოდ ონლაინ შეგიძლიათ შეუკვეთოთ ორიფლემ ჯიზე, შეგრძანდეთ, თქვენთვის სასურველი ნივთი შეუკვეთოთ და კურიერი მოგიტან სასურველ ადგილას, როგორც დედაქალაქ თბილისში, ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს რომ ყველგან არის ორიფლემი. და ეს კანის ზეთი არის ესე იგი, ამშვიდებს დარბილებს კანს, ადვილად შეიწოვება, რეკომენდირებულია ტანის თავის და მგრძნობიარე ზონების კანის მოვლისათვის, მკვებავი ზეთების კომპლექსი, ესე იგი, ველური საფრანის და მზესუმზირისგან მდიდარია, ცხიმოვანი მჟავებით, აღადგენს და აძლიერებს ლიპიდურ ბარიერს. და აი ნახეთ, და ყველაზე მთავარი ის არის, რომ შვედური შვრიის ზეთი არის. და ნამდვილად ამშვიდებს და იცავს ბავშვის კანს და აი ნახეთ, ეს არის ქველმოქმედებისთვის, აი ნახე, ქველმოქმედი გახდებით ავტომატურად ამ პროდუქტებს თუ შეიძენთ. კი, ძალიან მარტივად ხდება ონლაინ შეძენა. მოკლედ, ჩვენი ლაივი, მეგობრებო, დასასრულს მიუახლოვდა. იმედი მაქვს, რომ გაერკვიეთ რაღაცებში, დაგეხმარეთ. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან ლაივი. გაგეცანით სასაჩუქრე ნაკრების შესახებ, სიახლეების, აქციის, თუ გვია შემოგვიერთდით ლაივში, არი დარდოთ, თქვენ შეგიძლიათ რომ მოგვისმინოთ, გვიყუროთ ჩვენს გვერდზე, დამახსოვრებული იქნება ეს ლაივი და შემდეგ ჩემს პირად ოფიციალურ გვერდზე გადმოხვიდეთ ინსტაგრამის და იქ მექნება უკვე გათამაშება, ეხლა ხანს დავაანონსებ მეც და მონიშნეთ თქვენი მეგობრები, გამოიწერონ ორიფლეიმის გვერდი, არ დაავიწყდეთ. და 30 დეკემბერს დღის 12 საათზე გამოვავლენ გამარჯვებულს. ყველას გისურვებთ წარმატებებს და ბედნიერი შობა ახალი წელი. მართლა ძალიან მიხარია, ძალიან კარგად ახსენი ყველაფერი. ცოტა ნერვიულობდი, იმიტომ რომ ხშირად არ ვარ ხოლმე ლაივში და თქვენი დამსახურებაც არის, რომ ეს ნერვიულობა ცოტა იქით გვერდზე გადავდე. ძალიან სასიამოვნო, მოკლედ. აუცილებლად ყველა ჩაერთეთ მეგობრებო გათამაშებაში, მონიშნეთ თქვენი მეგობრები, იქნება ძალიან სამართლიანად ლაივი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სკროლვის დროს, ესე ვთქვათ, დავაკლიკებ, უწევ ამ ვიდეოსაც დავდებ, დავსკრინა. და დადებული მექნება ეს სკრინშოტი ჩვეულებრივად. ვინც იქნება გამარჯვებული, პრიზ პირადად გადავცემ მე. ასე რომ ძალიან სამართლიანი იქნება და შემთხვევითობის პრინციპით. ასე რომ და გამოიწერთ ორიფლეიმის გვერდი და გელოდებით. კი, ყველაფერს დავდებ პირობებს ჩემს ინსტაგრამ გვერდზე გადმოგზანდით და იქ მექნება ყველაფერი. ეხლა ამ ლაივს რომ მოვჩავი და დავამახსოვრებ ორიფლეიმის გვერდზე ინსტაგრამის, შემდეგ ჩემთან გადმოგზანდებით და იქ მექნება გათამაშების წესები კარგად ახსნილი. ძალიან მარტივია, მოკლედ, ყველას გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერ შობა ახალწელს და დროებით.